მოკლედ, საახალწლო ვიდეო უნდა ჩავწეროთ და ამას დავდებ საღამოს, მილოცვები იქნება. დაიწყო. ხო, ჩართული. 2026 წელს მე ვისურვებდი ჩემს ქვეყანაში, რომ უკეთესი მდგომარეობა ყოფილიყოს. ეს პოლიტიკური ნაგავი მოგვეშორებინოს, იქ პოლიტპატიმრების თავისუფლება და რა ვიცი კიდე. ხო და მე მჯერა, რომ ესეც ასე იქნება, რაღაც ეს დროის საკითხია მარტო, მაგრამ ნელ-ნელა მერე ყველაფერი დალაგდება, როცა ამათ მოვიშორებთ, ხო? სად იყურება? დაიწყებ, იბო, დამიძინა. გილოცავთ ახალ წელს მთელ საქართველოს, სიხარული, სიყვარული, ბედნიერება, ჯანმრთელობა, ხვავი, ბარაკა, რაც ყველაფერი რაც თქვენ გულებს გაუხარდებოდეს. მე მინდა სურვილები? ხო, ოღონდ მალე თქვი. მე მინდა, რომ ახალი წლიდან ახალ სემესტრში აღარ იყოს სკოლაში მათემატიკის საგანი. 6 მასწავლებელი ნახავს. აუ, ხო მითხარი სურვილებიო? არ მაინტერესებს, ამოჭერი ეს ანასტასია. აუ, რატო უნდა ამოჭრათ? გილოცავთ, მიგვეღწიოს რა ჩვენ გულებს გაუხარდება. გილოცავთ ახალ წელს, თქვენი ოცნებების სასრულების და მიზნების მიღწევის წელი ყოფილიყოს. და მათი მოშორების მოთხოვნების. თქვი ახლა გილოცავთ. გილოცავთ მრავალს და ეს წარით.